პროექტის სახელწოდებით ინვესტირება უვნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში და კომპანია Nutrimax-ის პარტნიორობით დაიწყო ტრენინგების სერია, რომელიც მიზნად ისახავს მეხორცული მიმართულების ფერმერებისთვის შესაბამისი თანამედროვე ცოდნის გადაცემას და ასევე იმ სახელმძღვანელოს და მასთან აფილირებული პროგრამის პრეზენტაციაც, რომელიც დაეხმარება ფერმერებს მარტივად მოაგვარონ ის გამოწვევები, რომლის წინაშეც ისინი ყოველდღიურად არიან. პროექტი ინვესტირება უვნებელ და ხარისხიან მესაქონლეობაში დაფინანსებულია ამერიკის სოფლის მეურნეობის დეპარტამენტის მიერ და მას ანხორციელებს ამერიკული ორგანიზაცია Land O'Lakes Venture 37 საქართველოს ფერმერთა ასოციაციასთან პარტნიორობით. პარტნიორობის ფარგლებში დღეს შედგა პრეზენტაცია, რომლის მიზანი იყო თანამედროვე ცოდნის გადაცემა ფერმერებისთვის, ვინც აწარმოებს სახორცლე მიმართულებით პირუტყვს და მათთვის პრიორიტეტი არის აწარმოონ უბნებელი და ხარისხიანი ხორცი, რაც შეიძლება ნაკლები თვითღირებულებით. დღეს საქმიანი შეხვედრა ჩატარდა ფერმერებთან, მოწვეული ვიყავით კასპის, გორის, ქარელის, ხაშურის რაიონიდან და მეტად საინტერესო შეხვედრა იყო მეხორცული საქონელის და მეძველი საქონელის პროდუქციის მიღებასთან, ხარისხის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით და ჩამოსული იყვნენ შესანიშნავი ახალგაზრდები, რომლებმაც ახალი ტექნოლოგიები გაგვაცნეს. კმაყოფილებას გამოვთქვამთ, ეს აუცილებელი არის ძალიან, მე რამდენად ჩატარდა, სხვა დროსაც მქონია ეს შეხვედრა. თანდათანობით გამოცდილებას ვღებულობ და სურვილი არის და მიზანია ამ შეხვედრისა, რომ ხორცპროდუქტების წარმოება განვითარდეს, წინ წავიდეს, ეს აისახება თვითონ ფერმერების წინსვლაზეც. მე მადლობა მინდა მოუხადო ნუტრიმაქსის ხელმძღვანელობას, თანამშრომლებს, შესანიშნავი ახალგაზრდები არიან. საქმიანად ვისაუბრეთ და მადლობის მეტი რა გვეთქმის, ჩვენ შრომისათვის მზადა ვართ ყოველთვის და ყველა ქართველს წარმატებას უსურვებ.